Ich dachte,
შეიყვარე, სალოცავა გაიხარე, სიხარული განიწერე, სიყვარული ფუნდით ხარე, ტისტისებენ ყვავილები, ლექსო ვარო ქესოვარო, იგუგუნე, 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 დედოზარი. Aduh.
Thank you.
ისრი უკანა ჩემი ამი გავიდები ავაყოლ მაშასისამ ჩემი აი
გავიდა ხარი და კარგი ქორა სანაცვლოდ დრო ჩავიდა ფერში ჩეროში ძორა არც აქეთი ხო არც იგი იყო და არა იგი ვის არიგულზეა ხასია სანაცი შეკულება მე ისე მიწი მასთა სამა
ეჩქარებათ, მე მაგათ არ დავაგვიანებ, წელს ძალიან ბევრი ვიშობებ, ჩვენ ყველა მეც მივათვალეთ, ჩემი თავი გუსურებ მშვიდობიან ზაფხულს. ბევრ სიყვარულს, აბა თქვენი თვით კარგად დაისმენეთ, რომ გაიცათ ბევრი იმუშაოს და უკეთესი ღონისძიებებს კიდევ გქონდეთ. დიდი მადლობა ბავშვებო, ზემოთ ერთი საქმე.